საუბრის შემდეგ პრეზიდენტმა პირველ კურსელებს საჩუქრად პერსონალური კომპიუტერები გადასცა სტუდენტებმა. მიხეილ სააკაშვილისგან პირველი დავალებები და რჩევები მიიღეს. მათ შეუძლიათ სკოლის მოსწავლეებისთვის სასწავლო კომპიუტერული პროგრამები შექმნან. საუკეთესო პროექტებს მათგან განათლების სამინისტრო შეისყიდის და ისინი სასწავლო პროცესში დაინერგება. პრეზიდენტმა სტუმრად ყოფმა სტუდენტებმა ინფორმაციული ტექნოლოგიებისა და მათემატიკის ფაკულტეტებზე ჩააბარეს. ხელს ყველაზე დიდი მოთხოვნა საბუნების მეტყველო და საინჟინრო ფაკულტეტებზე იყო. აბიტურიენტთა საერთო რაოდენობის 40% სწორედ ამ დარგებზე ჩაირიცხა. აი თუდადაც პირველ კლასელების პროგრამა შეიძლება პირველი ბერკლუს გააკეთოთ. ჩვენი განათლების სამინისტრო ისწავლეს. იყიდის ამას სიამოვნებს. აი თქვენ პირველი დავალება. თუკიდან მომავალ ზაფხულში ძალიან მაგარად დაისვენოთ შეყვარებულებთან ერთად იმედი ამ დროისთვის და წერეთ კარგი პროგრამა კომპიუტერზე. ну гэжи мне ма ну квади саге багину да по компьютерс не пол вицал мушаобс и сар компьютерс адис арчавс ква мина саби дуро цал чао сидан дэш тацмэ бро цал мага гам